მოითხოვეთ ყველგან. გემო და სუნი საამური აქვს. გაუფრთხილდით სიყალბეს. ლაღიძის წყლების ბრენდი ერთი საუკუნის წინ შეიქმნა. დაარსებიდან ძალიან მალე გამაგრილებელმა სასმელმა აღიარება არა მარტო საქართველოში, არამედ საერთაშორისო დონეზეც მოიპოვა. მისი შემქმნელის მიტროფანე ლაღიძის, როგორც მეწარმის ისტორია, 14 წლის ასაკიდან იწყება. 1869 წელს სოფელ ჭოლევში დაბადებული მიტროფანე ქუთაისში ჩამოიყვანეს და მუშაობა პეტრე კოკოჩაშვილის და ცეზარ ივანოვსკის აფთიაქში დააწყებინეს. აფთიაქის გარდა ივანოვსკი ლიმონადსაც აწარმოებდა. აქ შეისწავლა ახალგაზრდა მიტროფანემ ხილისგან დამზადებული წყლების წარმოების მეთოდი. მაშინ ლიმონადს უცხოეთიდან ჩამოტანილი ესენციებით ამზადებდნენ. ივანოვსკის გარდაცვალების შემდეგ წარმოება მიტროფანემ გადაიბარა და ლიმონადის დამზადების ძველი მეთოდი ახალი, საკუთარი მეთოდით ჩაანაცვლა. 1900 წელს ქუთაისში დამოუკიდებლად დააშენა ლიმონადის ქარხანა და დაიწყო ნატურალური წვენების წარმოება. მიტროფანემ შექმნა ლიმონადის უნიკალური რეცეპტი, რომლის მიხედვით ლიმონადი ნატურალური ხილისგან, ბალახისგან და კენკრისგან დამზადდა. სულ მალე გამაგრილებელმა სასმელმა მთელ დასავლეთ საქართველოში გაითქვა სახელი. ასე გაჩნდა ახალი ქართული ბრენდი ლაღიძის წყლები. მიტროფანე სასმელის დასამზადებლად საუკეთესო ნედლეულს რეგიონების მიხედვით ყიდულობდა. ჟოლოს სიროფისთვის კენკრა მხოლოდ ბორჯომის ხეობიდან მოქონდა. ვაშლს და ატამს გორში ყიდულობდა. ციტრუსს აფხაზეთში, ალუბალს კასპში, ვარდიკი ლაგოდეხის ნაკრძალიდან ჩამოქონდა. 1902 წელს ლაღიძემ გერმანიაში და საფრანგეთში იმოგზაურა. პარიზში ლიმონადის წარმოების ტექნოლოგია ისწავლა და დაბრუნებულმა თავის საწარმოში დანერგა. 2 წელში ქუთაისში ელექტროსადგური ააშენა. პირველად ასე განათდა მთელი ქუთაისი. ამის შემდეგ საფრანგეთიდან ხელოვნური ყინულის დასამზადებელი მაცივარ დანადგარები მიიღო. პირველად საქართველოში ყინულის კეთება ამ ქარხანაში დაიწყო. ლიმონადის ჩამოსასხმელად მიტროფანე ლაღიძეს შუშის ბოთლები საზღვარგარეთიდან შემოჰქონდა. ბრენდისთვის შექმნა ეტიკეტიც, რომელზეც გამოსახული ჩიხტიკოპიანი ქალი მიტროფანეს დედა იყო. ეტიკეტზე კი გამოსახული იყო წარწერა: მოითხოვეთ ყველგან, გემო და სუნი საამური აქვს, გაუფრთხილდით სიყალბეს. კიდევ ერთი საინტერესო, კარგი და კომერციული ხრიკი იყო ფრაზა, რომლითაც სასმელის გამყიდველები კლიენტებს იზიდავდნენ: თუ გინდა იყო ლამაზი ქალი, უნდა დალიო ლაღიძის წყალი. 1906 წელს აკაკი წერეთლისა და ილია ჭავჭავაძის დახმარებით ლაღიძის წყლებმა ქუთაისიდან თბილისში გადმოინაცვლა. ასე გაიხსნა რუსთაველის პროსპექტზე ბრენდის საფირმო მაღაზია, რომელიც ქალაქის სავიზიტო ბარათად იქცა. ამ დროისთვის ლაღიძის წყლები მთელ საქართველოში ყველასთვის საყვარელ გამაგრილებელ სასმელს წარმოადგენდა. 1921 წელს მიტროფანე ლაღიძის თბილისის ქარხანა დაიწვა. ამის შემდეგ სიროფების ჩამოსხმა ლაღიძემ საკუთარი სახლის სარდაფში განაგრძო. ცოტა ხანში ბოლშევიკებმა სარდაფის დაცლა და იქ ხალხის შესახლება მოითხოვეს. მიტროფანე მიხვდა, რომ მთავრობა აღარ მოეშვებოდა და თბილისის მაღაზია საკუთარი ნებით სახელმწიფოს გადასცა. თუმცა ბოლშევიკებმა ქარხნის მართვა მიტროფანეს ჩააბარეს და ასე განაგრძო არსებობა ლაღიძის წყლებმა წინამძღვრიშვილის ქუჩაზე მდებარე უალკოჰოლო სასმელების ქარხანაში. ლაღიძემ ქარხანა ტექნიკურად გამართა და მოწინავე ტექნოლოგიებით საკმაოდ კარგად აღჭურვა. სწორედ იქ აითვისეს პირველად წყლების ჩამოსასხმელად ნახშიროჟანგით გაზიფიცირების მეთოდი. მიტროფანეს ინიციატივით იქვე აშენდა გაზის ქარხანაც. 1942 წელს ამერიკის პრეზიდენტმა ჰარი ტრუმენმა სტალინს საჩუქრად გამოუგზავნა 100 ბოთლი კოკაკოლა. სტალინმა პოლიტბიუროს წევრები შეკრიბა და სასმელით გაუმასპინძლდა. პარტიული ლიდერები აღფრთოვანებული დარჩნენ მისი გემოთი. გადაწყდა, რომ საპასუხო საჩუქრად ამერიკელებისთვის კოკაკოლაზე ბევრად გემრიელი გაზირებული სასმელი გაეგზავნათ.
სტალინმა 83 წლის მიტროფანე ლაღიძეს სპეცმატარებელი გაუგზავნა, რათა მოსკოვში ჩასულიყო და საექსპორტო ლიმონათის დამზადებას თხოვა. დრუმენისთვის გაგზავნილმა ლიმონათმა ისეთი ფურორი მოახდინა, რომ ცოტა ხანში თეთრი სახლიდან წერილი მოვიდა, რომელშიც ამერიკელები ლაღიძის ლიმონათის ექსპორტს ითხოვდნენ. ამერიკის პრეზიდენტის პასუხით კმაყოფილმა სტალინმა იმავე წელს მიტროფანე ლაღიძე დანიშნა საბჭოთა კავშირის კვების მრეწველობის გენერალურ კონსულტანტად. მიტროფანე ლაღიძის წარმოებული სასმელები მთელ საბჭოთა კავშირში დიდების და პატარების საყვარელ სასმელს წარმოადგენდა. მიტროფანეს იწვევდნენ სხვადასხვა რესპუბლიკაში და იქ წარმოების დაარსებას თხოვდნენ. ლაღიძე იყო პირველი ქართველი, რომლის წარმოებულმა ლიმონათმა ვენის საერთაშორისო გამოფენაზე მთავარი ჯილდო, ოქროს მედალი მიიღო. 1904 წელს მიტროფანემ შემოიღო 8 საათიანი სამუშაო გრაფიკი, რაც იმ დროისათვის საკმაოდ იშვიათი და წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. ასევე მან ქუთაისში საგამომცემლო ამხანაგობა დააარსა, რომელიც გამოსცემდა ქართულ მწერალთა კრებულებს და საგანმანათლებლო ხასიათის წიგნებს. ქართულ წიგნთ საცავებში დღესაც ინახება მიტროფანე ლაღიძის მიერ გამოცემული წიგნები. მიტროფანე ლაღიძემ გამოსცა ქართველების პოემების კრებული, ილია ჭავჭავაძის აჩრდილი, აკაკი წერეთლის მომაკვდავის ჩვენება, ვახტანგ ორბელიანის იმედი და სხვა. მისი ხელშეწყობით ჩამოყალიბდა საქართველოს მეომართა დამხმარე კომიტეტი. პირველი ქართული უალკოჰოლო სასმელების შემქმნელი, მეწარმე, ინოვატორი, საზოგადო მოღვაწე, ქველმოქმედი, 1960 წლის 2 იანვარს 91 წლის ასაკში გარდაიცვალა. დაკრძალულია თბილისში, საბურთალოს პანთეონში. გარდაცვალების შემდეგ საქმიანობას მისი შვილიშვილი ჩაუდგა სათავეში.